ნათია კაპანაძის საქმეზე სასამართლო ისევ გადაიდო. Პროცესზე მოწმეთა დაკითხვამდე მომხდარ იყო, თუმცა არ გამოცხადნენ. Მოსმენა მხარეებს შორის კითხვა პასუხის რეჟიმში წარიმართა. Მოსარჩელე მხარეს კითხვები ჰქონდა, თუ რა დოკუმენტებით მტკიცდებოდა მის მიმართ სიტყვიერი ბრალდებები და უტყუარი მტკიცებულებების წარმოდგენა ითხოვდა, რომლითაც ბიუჯეტის არამიზობრივი ხარჯვა დგინდებოდა. Შეგახსენებთ, რომ კაპანაძის უნდობლობის პროცედურის დაწყების საკითხი ირაკლი დარცმელიძემ და გიგა ჩხარტიშვილმა მოითხოვეს. მათი თქმით, ყოფილი დირექტორი გადაწყვეტილებებს ერთპიროვნულად იღებდა და თანხებს არამიზნობრივად ხარჯავდა. Აჭარის ტელევიზიის დირექტორად კაპანაძე 2016 წლის ოქტომბერში აირჩიეს. Მას თანამდებობა ვადის არმოწურვამდე 6 თვით ადრე დაატოვებინეს. კითხვები რიგითობით მიყვება იმ ცრუბლა ბრალდებებს, რაც მხარეს აქვს წარმოდგენილი, თითქოს და ეს არის ტელევიზიაში ცვლილებების მოტანის აუცილებლობით გათვალისწინებული და პირველი კითხვა, რომელ დოკუმენტს ეყრდნობა რეიტინგის კლების მაჩვენებელზე აქცენტი მიღებულ გადაწყვეტილებაში. ცხადია, გულისხმობ 2019 წლის 19 აპრილის გადაწყვეტილებას და ცილისწამებას. ეს არის სამეცნიერო სპეციალისტია, რომელიც პერიოდულად აწვდის ტელევიზიას ამ პროექტს. და ის აკეთებს ანალიზს იმ სერვისიდან პანელიდან გამომდინარე, რომელიც მას კომპიუტერში გამოგვეგებს. ვინ არის სპეცი ამ თარიღი არ აძლევს ამ ტელევიზიონს, ავტორი არ ყავს, ნათია კონკრეტული პირია, ორგანიზაცია. დავით კაპანაძეა, ძირითადად, ვინც არის ავტორის პროექტის სპეციალისტი, რომელიც